დამოუკიდებელი გაზეთი ჩემი ხარაგაული რაიონში მიმდინარე პროცესებს უკვე 14 წელია აშუქებს, თუმცა გაზეთის რედაქციაში ამბობენ, რომ მათ პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში ხელს უშლიან. კონკრეტულად რა წინააღმდეგობების გადალახვა უწევთ ჩემი ხარაგაულის ჟურნალისტებს, ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. უკვე რამდენიმე წელია მსგავსი სურათი ხარაგაულის რაიონში არავის უკვირს. ჩემი ხარაგაულის ჟურნალისტებს გაზეთი მკითხველამდე ხშირად საკუთარი ხელით მიაქვთ. გაზეთის თანამშრომლები იმ სირთულეებზე საუბრობენ, რაც 14 წლის წინ დაარსებული გაზეთის რედაქციას ამ დროისთვის პრობლემებს უქმნის. ადგილობრივი ხელისუფლება სამწუხაროდ ხელს გვიშლის სოფლებში გაზეთის გავრცელებაში. საგამომცემლო საქმიანობისთვის განკუთვნილ თანხას, რომელიც არც თუ ისე ცოტაა, 36.000 ლარი, ადგილობრივი ხელისუფლება განკარგავს ტენდერის გარეშე. ჩვენი მოთხოვნის მიუხედავად ძალიან ხშირად საჯარო ინფორმაციას არ გვაწვდიან. აი ჩვენ რედაქციაში ინახება გამგეობიდან მიუღებელი და აი ამ მიმდინარე წერს 5 წერილი, რომელზეც ჯერჯერობით პასუხი კიდევ არ მიგვიღია. საკუთარი მოვალეობის შესრულებაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან დამაბრკოლებლად ლაურა გოგოლაძე ხარაგაულის მუნიციპალიტეტის შენობაში სასუთა სისტემის შემოღებას მიიჩნევს. თუმცა მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე კობა გოგსაძე განმარტავს, რომ სასუთა სისტემა მხოლოდ დამატებითი უსაფრთხოებისთვის შემოიღეს და არა რომელიმე მოქალაქისთვის პრობლემების შესაქმნელად. ხალბატონ ლაურა გოგოლაძის უახლოეს მომავალში გამომზადება პლასტიკური საშუალო, რომლის მიხედვითაც ხალბატონი ლაურა გოგოლაძე სამუშაო დღეებში 9 საათიდან საღამოს 6 საათამდე შემოვა დაურგოლებლად. ხარაგაულის რაიონში 2009 წლიდან კიდევ ერთი ყოველკვირეული გაზეთი ახალი ხარაგაული გამოდის. გაზეთი მუნიციპალიტეტის კუთვნილებაა და საინფორმაციო უზრუნველყოფისთვის ყოველწლიურად თვითმმართველობიდან ფინანსდება. ჩემი ხარაგაულის რედაქციაში ამბობენ, რომ საკრებულომ ახალი გამოცემა მათ საწინააღმდეგოდ დაარსა. ამ მოსაზრებებს არ იზიარებს ახალი ხარაგაულის რედაქტორი. ხალბატონი ლაურა ითხოვდა ძალიან დიდ თანხას, რომ მის გაზეთში განთავსებულიყო ეს საკრებულოს დადგენილებები და სხვადასხვა ნორმატიული აქტები. აქედან გამომდინარე, ადგილობრივმა ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება და შექმნა თავისი გაზეთი. ადგილობრივი ამბების გასაგებად ხარაგაულის მოსახლეობას არჩევანის გაკეთება მომავალშიც ჩემ ხარაგაულსა და ახალ ხარაგაულს შორის მოუწევს.